ქართული ოცნების ძალაუფლება ეს წლებია სინამდვილეში დგას ერთ კონკრეტულ ფაქტორზე. არის რაღაცა ძალების ერთობლიობა, რომელზეც ქართული ოცნება მერე თავის ამორჩეველთან და საერთოდ ხალხთან მიდის და ეუბნება ან მე მომცემთ ხმას, ან ესენი მობრუნდება. კოლექტიური ნაცები არის ქართული ოცნების ყველაზე ძვირად ღირებული პოლიტიკური აქტივი. აი ახლა ვინც არიან ამ 26 მაისის აქციაზე? ესენი ყველანი ერთად შეიძლება გავაერთიანოთ ნაცების ქუდის ქვეშ თქვენი ხედვით. შეიძლება ადამიანი გულწრფელად გონია, რომ ეხლა რაღაცა ბიძინას რეჟიმს ებრძვის, არა და სინამდვილეში ბიძინას რეჟიმს აძლიერებს, იმითი რომ თავარი ოპოზიციონერი ნიკა გვარამია რო არის, ეგ არის გარანტია, რომ ბიძინა იქნება სულ. მაგ პროცესის სპიკერი ხო არის გვარამია. დანარჩენი არის უკვე მაგისი უზრუნველყოფა. ხო ეგ არის, ეგ გამოდის ავქნა. იმას ვერ დაგეთანხმებით, რომ ამ პროცესებს გვარამია ნაცები მართავენ, იმიტომ რომ იქ არის უამრავი ადამიანი, ვისაც არც ერთი ეგ პარტია არ მოსწონს. რა აქციაც ახლა იმართება. კონკრეტულად მაგ ძალამ რო წარმოვიდგინოთ, რომ ქართული ოცნება ჩამოაგდო, შეცვალა, მოიგო რაღაცა. ვინ იქნება სუბიექტი, რომელიც აიღებს პოლიტიკურ ძალაუფლებას ხელში? გვარამია, ბოკერია ტიპის პოლიტიკოსები მაინც იქნებიან ის ძირითადი პოლიტიკური ბენეფიციარები, რომელმაც აი ამ კონკრეტულმა მოქმედებამ რო გაიმარჯოს, ობიექტურად ეგენი გახდებიან და არა ვიღაცა სტუდენტი, რომელიც დაუშვათ ახლა იქ გულანთებული რაღაცისთვის დგას.